გამარჯობა, მოგესალმებით. შაბათია 21 საათი და 30 წუთი და საქართველოს პირველი არხის ეთერში ტრადიციულად კაცებია. როგორ ხართ? კაცებო, ეს ხო სწორი მიმართულება? ბრწყინვალეთ. ბრწყინვალეთ? ჩვეულებრივად, კარგად. შენ? მე უფრო კარგად. ვიდრე იყო თუ? ჩამოვედით ხო ჩვენ? ეხლა როგორი სიტუაციაა? ხო, ჩაწერებს თუ გავითვალისწინებ და იმებს ჩამოვედით. და დაბრუნებულები ვართ. მე რა უნდა წამეყვანა ერევანში, რატო გადაიგდე თავი? ბიჭო, გადაწყვიტე რომ გავფრენილიყავი და ფრენა შენ კარგი არის და ამიტომ მაინც თვით ფრენას გავყევი. რამდენი ხანი იფრინე? 9:30 საათი. გაჭა მეს გზაში. კამარის მოხსნა ვერ მოასწარი ესე და მე ესე წავიდა. ის აგიხსნეს მაინც? კი, ეგ მოასწრეს. მას საიდან უნდა გავსულიყავი და ვერ არის. რა თვით ფრენავით იყო? აა, პატარა თვითონ იყო თუ დიდი? არ ვიცი, შიგნიდან ვერ ვიცანი და გარდა. ანუ ბევრი რიგი იდგა. კი, 4. მე მგონი. არა. აქეთ მეჯდა ვიღაცა? როგორ შეხედე, შეხო არის ხო? 3 სამი რიგი იდგა? კი. ჩავედი, მშვენიერი აღმოჩნდა ეს ერევანი. იქ გავიცანი ძალიან საყვარელი ხალხი, არა და არმენი და საღამოს დაგვაპატიჟეს რესტორანში, მე და ვიტალი. გასაგებია. გასაგებია რატო ხარ ბედნიერი? არა, არა, ძალიან ცნობილი რესტორანში. დოლმამა ქვია რესტორანს, დოლმამა. ა სანამ შევიდოდით რესტორანთან არის უზარმაზარი აბრა და სურათებია ვინ არის ნამყოფი. მე ვიყავი. პუტინი იყო ნამყოფი ჩემამდე. სადღაც ბოლოსკენ იყო. კიმ კარდაშიანი გინდა. მისი ქმარი. მედავჯექი სადაც იჯდა დეპარტიე. ჟერარი? დი თავად. პრინცი ჩარლზი. საფრანგეთის ბოლო სამი პრეზიდენტი. შენ მაგებს იცნობ ფოტოზე ყველას? არა, თვითონ მითხრეს. მოკლედ ესეთ საპატიცემულო ადგილზე მოხდი და შევჭამე ყველაფერი. საფრანგეთის მეოთხე პრეზიდენტი. რაც იმათ შეჭამეს იმ ხალხმა ყველაფერი. ცხვრის ბეჭი. მას სანამ მაწაგვიყვანენ, მე ვიცოდი რომ მარტო ბეჭი იქნებოდა და წავედი და სხვა განუჭამე. სადაც ნამყოფები იყვნენ. მარტო შეჭამე. იერი შარი. არა, სხვაგან არ შეუკვეთ. მედვედევი ცოტა რანგით. საფრანგეთის პირველი სამი პრეზიდენტი. და კიმ კარდაშიანის ბაბუა. იქიდან მანქანით წამოხვედი? იქიდან მანქანით წამოვედი. გეთქვა და ეს ჩამოვიდა და ჩამოგაკითხა. ჩაკითხავდი რომ რა დაერეკარო. და ურეკე და არ მიპასუხა. ვიფიქრე რომ ეხა ამას როცა უჭერს პასუხობს ხოლმე. რაღაცა. აი ამ ბავშია თქო და დავხენილია თქო და არ მიპასუხა. შერაკენი ვენაში. ვიმოგზაურე. მეც თვითფრენავით გავფრენდი. მე რაც დაგაბარე ჭამე ისინი? არა. არც ერთი? ერთი დაგაბარეში. ნეკნები ხო დაგაბარე? კი, ეგ გამოშალე. აა, შტელცე ხო დაგაბარე პრატერში წადის რაც ეწამაში ვის ხაუში თქო. არა? არ დაგაბარე. სულ სიც გითხარი რა უნდა აგეღო. არა, ეს სხვაცაც ელაპარაკი. შინიცელი დაგაბარე? შინიცელი მივიღე გამოშალე. სად ჭამე შინიცელი? ესე არ არის, სად ჭამე შინიცელი? უსერიოზულეს ზავიდენიაში. შნიცელის სახლი ესეთი. 24/7-ია წელი. და შნიცელის შეშაზე. ჩამპურზე. შნიცელი ჩამპურზე. საშნიცლაო. სარმაცების შნიცელი. დღეს მსადიყავი ვიღაც იაპონელს დავზდებდიო წეღან მეთხრა. მთელი დღე იაპონელს დავზდებდი. დღეს არის იმპერატორის დღე. იაპონიის ალბათ ხო? იაპონიის იმპერატორის დაბადების დღე არის 23. ამ ნიგოზეჩი ხო არა აქვს რა? გილოცავ 23 თებერვალი არის ხვალ. და არის ჩემი დაბადების დღე. გილოცავიკო წინასწარ. მადლობა. რამდენი წლის ხდები ხარ და 18. აუ. არ არის კაი 28. აკაკებენ. არა ხო 29 რა ყოფილიყო კიდე რა უშავა. და კაი 28. გილოცავს. მადლობა. იხარე.
ხოდა იაპონიის იმპერატორის დაბადების დღე და და ანუ იაპონიაში არ აღნიშნავენ. ჩვენთან აღნიშნავთ. დღეს არ აღნიშნავენ, იმიტომ რომ თვალი არ ეცეს. კორონავირუსია და გადაწყვიტეს რომ იაპონიაში არ აღნიშნავენ. ქართველებმა არ გადავდეთ. ანუ წელს არ აღნიშნავენ? ხო, წელს არ აღნიშნავენ. მე ისე არ აღნიშნავენ. აა, წელს. ესაა სწავლი, რომელსაც არ აღნიშნავენ. წელს არ აღნიშნავენ. გადავიდეთ ახალ ამბებზე. იმიტომ რომ ასასვლელი ვარ იმპერატორის დღეზე, მეროდებიათ. ლანჩხუჩი ეგვიპტის მოქალაქე ასევე ეგვიპტის მოქალაქეს მანქანით დაეჯახა. ინციდენტი მაშინ მოხდა, როდესაც ერთ-ერთი ეგვიპტელი ქუჩაზე გადადიოდა, გადასვლას ცდილობდა უბრალოდ რა. საბედნიეროდ არც ერთი ისე არ დაზარალდა. ფეხით მოსიარულე ეგვიპტელს დაეჯახა მანქანით მოსიარულე ეგვიპტელი სამტრედიაში. ახო, ლანჩხუჩი. ესე მალე როგორ დაგავიწყდა ქალაქი? არ დამიხედია. გამოძიება დაიწყო? გამოძიება ინტერპოლი იძიებს. როცა არაბი ხარ და მანქანა გეჯახება სხვა ქვეყანაში, ხო უფრო თავისუფლად იგინები ალბათ. ვახშენი რაღაცა. ვისაგინებ ბიჭო შენ ენაზე რომ გადმოდის ვიღაც მანქანა? ჩვენ დაგვემართა იემენში აკლემა რო გზადაკეტა მოყოლილი მაგ. იემენში აკლემი გაჩერდა ქუჩაზე და გზადაკეტა რა. და ათნიوارდ ქართულები ჩვენიშიც უმენიშნავს რომ არა და მოყევი? არა, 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 ეგეთი ამბავი არ დამავიწყდება. ხმამაღლა ვიგინებით რა, ისე რომ იემენის მეორე მხარეს ისმის, რომ გაათრიეთ ეგ აკლემი აქ და ვიღაცა გამოვარდა მაღაზიიდან. ქართველები ხარ? საიდან მოხდა იემენში? საიდანაც ჩვენ საქართველოდან. არა, ისა სომხეთიდან იყო. რა კი გადაეხვიეთ მე ერთმანეთს? კი გადაეხვიეთ ერთმანეთს, აკლემი დაგვავიწყდა და რა ჭამეთ იქ? ხო, ესე დამთავრდებოდა ეს ისტორია. და იმან იქ წავიყვანა იემენურ ეს აკლემი დავკალე ეს. მე ჩემ ხოდა კუზი. მაგარი იქნებოდა პოლიციელიც რო ეგვიპტეში მისული. ეგვიპტური წარმოშობის. ეგვიპტური წარმოშობის გურული. მაჰმუდ ცენტერაძე. ტუტან ხამონ ჩაიძე. წარუდგენია ტუტან ხამონ ჩაიძე. და იქნებოდა ერთ-ერთი შემთხვევა, როცა სახელზე არ დასწინებდნენ. მეგრელი ცრემლი ჩამოუგორდებოდა დაზარალებულს. კი, კი. მე სამივე წავიდოდნენ საკეიფოთ. კი, აჰა. ტუტან ხამონი. თვითონ ვერ ჩაერთო, მაგრამ ისინი აქეიფა. ტუტან ხამონს რა უბედური ბავშვობა ეკნებოდა ამ სახელით ხო წარმოგიდგენი. და ტიტეს დაუძახებდნენ. ტიტე? ან ტუტას. ან ტუტა არისო, ტუტა კიდე უარესი. ტუტიკო. ტუტიკო რა. ტუტიკო? და მანქანით დაეჯახა ის ეგვიპტელი თუ აკლემით? არა, მანქანით. მანქანით. ნისანით. მართლა? დეტალები იცის? რომელ წლიანი? არა, რატო ისე მანქანას ყიდის და უჭერდეს? აი ეს აი ყველა მოი მართლა გიორგი ყიდის თავის მანქანას და განცხადებებს Facebook-სეც და ყველაფერს კადრულობს რომ გაყიდოს, მაგრამ არ გამოდის. ხოდა. ურეკავენ სხვადასხვა ქვეყნებიდან. არა. ხოდა თუ ვინმეს გინდათ გიორგის არც თუ ისე გაცვეთილი და მომსპარი მანქანა და მიწერეთ გიორგის პირადში და იყიდეთ. ძალიან დამკლები არ არის. ძალიან გთხოვთ. გადავიდეთ შემდეგ ახალ ამბავზე. ზუგდიდის მერიამ 70 ლიტრი ავზის მქონე მანქანაში ერთ ჩასხმაზე 160 ლიტრი ჩაასხა. და ჩაასხა და მერია. ოპა! ესეთ. და რა რა რა. აუდიტის დასკვნა არის? აუდიტი აწერი. ხო. ნახე, აქედან კლასიკური გადას. ხედავთ, როგორი მანქანებით გზავრობს ხალხი და გიორგის მანქანა. ზუსტად იმ ბენზინს ხმარობს. რანდერიც ჩადის. როანა ხევარზემეც არ დაგიწოთ ხალხი. შეში გადაში გეგენი შემოაგდენ. შემდეგი არის გამოგვიგზავნა რუსუდან ნიჟარაძემ. შვლაპანცი. შვლაპანცი. როგორ მივიდა ამ დასახელებით? ბიჭო, შვლაპანცი რა არის? აი, იმიდან არის რა, ყურიდან წამოსული სიტყვა არის. აი, რა დადი ხალხი რა აწყდება, შვლაპანცი ხო ეს? შვლა, ეგეთი ხმარ, შვლა. შვლაპანცი. არა, შვლაპან ბოლომდე ეგეთი ხმარ. არა, წყდომია ეს, შვლაპანცი.
ანუ შლაპანცი არის ის ნაწილი. ის ნაწილი, შლაპანცი არის ის მომენტი, როცა შლოპანციდან გამოვარდება ის. ა, ანუ ეს არის მოქმედება? ხო, ჩემი აზრით. ჩემი და გამყიდველის აზრით. შლაპანცებს ღირის ეს. იქვე არის შლაპანცები და რაღაცები. შეიძლება რატო ხია, იცი? შლაპანციც არის და შლაპაც. ქუდიც არის შეიძლება. ორგანიზმის ორი დაბოლოება შლოპალცი არის. ჰა? ის ეს ორიგინალი შლოპალცი არ არის? შლოპაც პალცამი. მაგას ელაპარაკ, ეგ არის ორიგინალის დროინდელი კაცი. მე ხა ეს საერთოდ არ მაგიზიანებს. მე თანახმავა რომ ადამიანებმა მოიგონონ ესეთ სიტყვები. მე ხო სუვიგონებ. შვენიერ სიტყვა შლაპანცი. აწი მე შლაპანცუ. შლაპანც რო შვლიპა უფრო მოუხდება. ამას უფრო ფასი არ მოწონს. სიტყვასთან არა პრობლემა. შლაპანცი. შვენიერი შლაპანცი. რა შენი შლაპანცი? შლაპანცი. კარგად ჭხეს ძალიან და უფრო გამოხატავს შინარს ვიდრე შლოპანცი. სულის კვეთებას. შლოპანცი სულის კვეთება. შლოპანცი სულის კვეთება ნამდვილად უხდება. მანქანაზეც თქვათ რამე და გადავიდე. ფოთაშორ ამ შლაპანცი რომ არის ძალიან ძნელია მანქანის დარება. თუმცა გიორგის მანქანა აღჭურილია სპეციალური ანტიშლაპანცი სისტემი. აღჭურილი თუ აღჭურვილი? აღჭურვილი. აღჭურვილი. აღჭურული. შემდეგი. ეს შლაპანცი რო იყიდო ჩააგდო მანქანაში და განცხადებაში დაწერო მოყვება შლაპანცი. მართალია. ორი ვარი დამიჯდა. კი და შეიძლება кайფასად გაგაკეთო. ორი ვარი დაგიზებ, მაგრამ უკვე ერთადერთია მანქანა რომელსაც შლაპანცი მოყვება. ამ კვირაში ვინ შეიძენთ მოყვება შლაპანცი, თორე მე ეს შლაპანცი აწყდება შლაპანც. შლაპანც. შემდეგი. გამოგვიგზავნა ნინი ელოშვილმა. ინტერნეტში ვრცელდება ფოტო რომელიც ამტკიცებს რომ თურმე ბუებს ო ფეხმორთმული ჯდომა შეუძლიათ ან ლოტოსის ფორმაში. სერიოზულად ხო? აი რა მე რაღაც შეხედე რა. ეს ფრინველი მიყვარდება ნელ-ნელა. რანერაც ის არის სამსახურიდან რომ მოდიხარ და გააღებდა ეს ესე რა. რა ქენი ჯიგარო. რაღაცა ეგრე ელოდება რა. ამასაც. პური მოიტანე რა გაგაბარე. და ისა ფეხს ფეხზე თვითონ იდებს. არა. არა, შაშვი მოდის. და ეხმარება. ინსტრუქტორი შაშვი. თვითონ დედალი ხო შეიძლება სექსუალურადაც აკეთებს. არა. დედალი ხო შეიძლება იმას აკეთებს რა. ო, სექსუალურად. ოპა. ნაირი ადამიანია რა. არა, ბუმი. არა, ეს ბუა. ხო და ადამიანია ფაქტიურად. ადამიანი ბუა. ხო, ეგეთ რაღაცებს აკეთებს. ეხლა არ გამეკვირდება შემდეგ თემაში რა იყოს, რომ ბუ ზურგს იფხანს. ხო, ან ყურში ფრთას იკიტინებს. ფრთას არა იმას, კლანჭს რა. ერთი აქ გაზრდილი თუ არა კლანჭი ხელზე. ხელზე რაც აქ, აი ეს რაც გადაიდო ერთმანეთზე მაგით. აა, ფეხს. ფრთასა და ჯიბეში აქ ჩაყავი. ეგრე იცი ჩადებს სიცივე თუ აჩადებს ესე ესე ჯიბეში ისა რა მუს უკან აქ ჯიბეები არა როგორი ჯიბე აქ ისი მთლიანი ერთმანეთს ამაში აქ შეყვა აქ ამასა თამაში აი მანდუხდება რა ქენი სამსახურში არა რა ქენი აბა წავმოყენე წავმოყენე ოპა და წამოხდება. ბიჭო ძალიან მაგარი ფრინველია. ეს ახლა ფრინველი არ არის. აქ ფრთები. სადაა? წინა გაკვეთილი ტყურა კონდა გიარდიაზე. ჩუმად რო დაფრინავდა არ გახსოვს. აბა ჩაბაბარე. თა ჩუმად კი დაფრინავს მაგრამ ხო. ხომა გამოუჩნდეს ფრთა. ხომა რეაქტიული ძრავია გამაში. შეიძლება ეს აი მასშტაბლებმა რო იცოდნენ, ესე რო დადიოდნენ. ხო, მოხურული რო კონდა. ხო. ეს ხელები და შემოგდებული რაღაცა. შეიძლება მეორე ბუს. მე დაფაზე რო წერდნენ რომ ცალი მხარე უარდებოდა, ხო? უხერხულად ამითი რაღაცნაირად და ესთან ცარციანია და მე ეს ცარცით ისურებოდა და აი ბუზე გავაგზავნოთ რაო გიორგი ფრთებისა და აქ ფრთები რატო არ უჩანს აი შეკეცილი აქვს უკან ჩემი აზრით ხო უკან აქ რა ანუ ეს ფეხებს რომ მოირთხავს თუ რა ვიცი რაც ქვია ან ესე არის რა უკან ხო იხრება და ეს ფრთები გუჭირავს რა ხო ბუშ ჭიპი აქ ბიტო ეკნება. ისეთია უნდა კონდეს. ისეთია უნდა კონდეს. აა, ხო, ხო, საერთოდ არ მგონია. კიდე ძუძუები. აა, ჩიპი. ჩიპი არა, საერთოდ კი ვიცი, მაგრამ. რა იცი? ძუძუები?
Right, ისიც იცოდი რომ ესე ჯდომა შეუულია. იქნებ ტიპი ანუ ჩიპი როგორ ექნება? ჩიპი არის ჭიპლარის ნაწილი და ეს იბადება კვერცხიდან, რა თუ ჩრუჭიპი, ჩრუჭიპი თუ აქვს? ხო, ჩრუჭიპი შეიძლება ქონდეს. ხო, კარგია. ჩრუჭიპი. ჩრუჭიპაბუ ეგეთი ჯიში არის და ანუ ეს ზარმაცი ის არის, ხო, ხოვე. ფრინველი, უფრო ფრინველი. ფრინველი. აუ, სუ თავიდან გვაქვს დასაწყებელი. მაგრამ ეგ ვერ შეგიძლია. ამან ხო დაგვაჭარა. ამას შევთანხმდით 10 წლის წინ, რომ კოდალა. არა, ვერ შევთანხმდით. ვერ შევთანხმდით შენ ამტკიცებ, რომ კოდალა ცხოველია. თუ გინდა, უბრალოდ მიმდევარი გამოგიჩნდა ეხლა. გამოკითხვა ჩავატაროთ. ზარმაცი იქნება, ფეხი ფეხზე გადადებული თუ არის ესე? ხო. შეიძლება უფრო პრეტენზიული. შენდო უზრუნველი ცხოვრება აქვს. ხო, ეს არის რა, ვაკელი. შენ ბევრი იწვალა და ეხა ისე მოეწყო. აი როგორ ეს ბარტყები, აი ყველა დააბინავა რა. კი, და თვითონაც ის ბინა აქვს, კარგი, კაფელში. ფეხი ფეხზე გადადებული. ფეხი ფეხზე გადაიდო. აი რაღაცა თავის დროზე კაი სტარტაპი გააკეთა. ფეხი ფეხზე გადაიდო, თაქს არ იკლებს. კი, ეხა ის როგორ ის ხო შედაუმაგრებიათ, ეთყობა ძურება ისა და კრიალოსანიო და მოხდება ისე. კი, ამბუს მოხდება კრიალოსანი მართალი. და სათვალეც. კრიალოსანი კი ბალიში, აი ოდნავ მიწოლილი რო იყოს. არა, ემპოზაში რა მოხდება, ისე ცოტა დისტანცი წინ სათვალე ესე რო იყურება. ძალიან მინდა ბუმყავდეს. კი, გადულია იყიდე. აი მანქანას გაყიდე. ბუს მიყიდე, მანქანა თუ გაყიდე. რა ღის? შენ მანქანაზე იაფი, ალბათ. რამდენით? ანუ ვიცი ახლა ბუს ფასები დღეს როგორ არის, მაგრამ არ უნდა იყო. იაფ ბუს კი. იაფი აფიანი. ანუ ესე ვერ ძდება რა. არა, ამას მე ვასწავლი კაცო. 50 ლარი ამ ბუს კი ღინი რა. 50 ლარი პარკლებში შეარჩიოს ბუ. კი. დანარჩენი ახლა იქ მოულილი რაღაცა. რამდენს ჯამს, რამდენს წავს, ეგენი არ ვიცი. 50. აი, თბილისის ფორუმი, ვიღაც კითხულობს, რა შეიძლება ვიყიდო ბუ. დასაც შეიძლება მე. არ ვიცი, აი მე. აუ ვიღაცა გამოვიდა, აუ მეც მინდა. აი ვიღაცას ყავს აგერ ბუ. თუ ყიდის. აა ვიღაც 200 ლარიო და აუ რა 200 ლარი გამომაზეოთ, რომ დავიჭერი და მივიღო. აი ვიღაც ყოლია პატარა ბუ ხელში უჭირავს. აუ და ამდე ძალიან დიდი მსჯელობა. ესეთ ბუშ ფოტო უდევს, ესეთ ბუში გადავიხდი 150 ლარი. ცოტა ხუს ღაცას ამოასხა, რა ჯანდაბად გინდა. აა ბუ როგორ არ გინდა, კაცო. აა შენს გინდა? ბუ კი. თუ იაფადიებო მეცა. ორსავიხებ. ორსავიხებ ხო. რა დგინა? შენ რა დგინა? ეს ყველაფერზე ეგრეა. ბუ თაგვების საწინააღმდეგოდ. საფანგილო სადავა? ხაფანგიჯობია თუ ბუ? ის არ არის მყიდველი. ხო. არა, მეც მინდა ბუ რა. მოკლედ მყიდველი შეიძლება არა ვარ, მაგრამ ესე მუხთა თუ. ჩააგდე ბამბუს. ესე რომ შენი მანქანის რეკლამა ვაკეთო და როდეს მე ბუ მომიციოს. თანახმა ვარ. თან ხო შეიძლება რომ თქვათ იყიდება ორი ბუ და არ ვშლი. მაგროსის აიღებს რა. ამჟამაში მეც აქ ვარ. ეს იყო დღეისათვის რაც ქონდა ახალი ამბები. გადავდივართ ჩვენი გადაცემის მეორე ტრადიციულ ნაწილზე. ეს არის სტუმარი და დღეს ჩვენთან სტუმრად არის Masterchef-ის ჟიური კონსტანტინე თედელური. გამარჯობა. როგორ ხართ? თქვენ? კარგად. დიდი მადლობა. ჩვენ შევრები მადლობა რომ. მოიცადე. ჯერ გამარჯობა, მადლობა და მე. შეიძლება რო ხარ შენი ბრალია და რა მეგონა ასე შეწარიე თუ შემოხვიდები. ეს ნიშანი იყო ალბათ რა. ქვაბი გადმოვარ. ხინკალი მაქვს მოთანი. აჰა. ამასთან არ შეიძლება ეგეთი თამაშები. ყველა პროსიჯერებს საწმელთან დაკავშირებით. აი და ნახე ხაჭაპური გაიხედა. აბა ხაჭაპური. გზაში რა შეგემთხვა? გზაში მოვდიოდი, გადავარე საბურავს და დიდ აგურს, რომელიც ორივე საბურავი ჩემ საბურავს შემოეხია, აგური, აგური შენ აგურს. აგური ჩემ აგურს. და მოკლედ ანუ ძლივს გადავაყენე მანქანა, იქ მე თხოვე თანამშრომლებს, რომლებიც აი ამ კომპანიას, რომელიც აშენებდა ამ რაღაცა აგურს, აგურს ტალახს იადებდა. ანუ არ დამეხმარენ, ძლივს გადავაგვარე ეს მანქანა, მე გამოავწიე დანგრაძე, გამოუხსენი საბურავი, გამოხსენი აგური და ბიზონი. ნუ შემდგომ აი წავედი სახლში და ვერ მოვედი თქვენ. ნუ მანქანა ხوار გაგიფუჭდა.
იცი არის, წინა კარები არ მიღება მარჯვენა. ხო და ეხა ნახე. იო, რასაფასებ? იო, იყიდის მანქანას. გადავწყვიტეთ რომ მე მგონი იმ კომპანიას გადავუგზავნოთ პირდაპირ. რომ მე კომპანიას გავწყვიტე. ვინც აშენებდა იმს? გადავუგზავნოთ. ყველა პენზე. ყველა ბოთანახმა. შეგიძლია 4 მაგად მივყიდოთ? ანუ შენებლობაზე, შენებლობაზე იყავი მისული? რა ხდება შოუში ახალი სეზონის მზადება მიდის? კი, მიდის მზადება, უკვე კასტინგები დამთავრდა, პრეკასტინგები და ახლა უკვე იწყება გადაღებები. როგორი ნაკადია, თუ რა უნდა ვთქვა? წელს როგორი ნაკადია? როგორი ნაკადია? იცი რა, მანამდე არის რაღაცა ჯგუფი მზარეულების და პროდიუსერების, რომლებიც აი ამ ადამიანებს ცხრილავენ და ჩვენთან უკვე ჩვენ სამეულთან უკვე ეს რაღაცა აა უკვე ბოლო ეტაპი ხალხი ანუ აყურებელი რასაც ხედავს იქიდან შევდივართ ჩვენ აა ანუ მანამდე ჩვენ არის ანუ ვიღაცა კასკადიორები გყავთ ვინ სინჯავს ყველაფერს ხო და რა გვინდა რა ხო მანამდე არის ვერბალური გასაუბრება და ნუ ახლა ადამიანი რამდენად საინტერესო გარდა იმისა რომ ის კარგად ამზადებს იმის უკან რა ხდება და ის ფილტრს გადას. როდის იწყება? ჩვენ ვიწყებთ ჩაწერებს 9-ში. ხო, და მარტის ბოლოს ვიმ ბურგერაში თუ რაღაცა და ხო. და პრინციპია, ახალი კარტოფილი როცა შენ მოდის. გამდენად ჩქარად გააცლი. ვერ გაყიდი ეგრე მანქანას. გამდენ საფასები. მანქანას 4000. თქვენ 4000. ვერ ვასწავ. ეს მომსახურება დესანტერი 18. 4000 ვაფასებ თქვენ დაგიკრიბ. აა, ნახე. რა? გაგიყიდია მანქანა. კი. ერთი ნათესაო მოიყიდა, მეორეც მაკასი. დიდი წვალების მერე შეუბედურე მომეცი ხო? ძალიან ვიწყოს უკან. არა, არა. ჯიგრები არიან. მე ძალიან შტერი ვარ გაყიდვებში. ო. თუ ვარა. ძვირად ვყიდობ. შეიძლება იქით დაუმატო ხული? კი, ძვირად ვყიდობ და იეფად ვერ ვყიდი. თუ ვიღაც არ წამეშველა და არ შევეცოდე. პრინციპში ესე მყავს ეს უბედო. არა, არა. ვერ მოიშო. ნუ მიგორებ, მე ერთი ვყიდი ისე, იმიტომ რომ უკეთესი ვიყიდოდა. უარ გაიყიდა ვიულიამი და უკეთესი იყიდა მაგაზე უარეს ხორი ხიტი. შენსაც მაგალითად. ეს რა. მე არ ვყიდი. თუ ვერ ყიდი. ბიჭო, რაღაცა ის ავტოიმპორტი თუ რა. ხო და ამიტომ საჭმელებზე გადავიდეთ, დამაცადე, ნუ. ყველაზე გემრიელი რა არის შენ რაც გაგისინდი. და ყველაზე უგემრიელი. აი, საერთოდ საჭმელებიდან რა ავიღოთ რა. აი, ჩვენი პროექტი რა ავიღოთ მაგალითად, იქ იყო ორი კერძი, რომელიც შენს ცხოვრებაში არასდროს არ დამარცხდება. ეს იყო აზიურად შეზავებული ეს კურკუმათი და რაღაცა ძალიან მძაფრი სუნელებით მოხარშული ქათამი, რომელიც დაძინძილი იყო და გადახვეული იყო ლავაში. ეს იყო ჩემი ყველაზე ჰორორის საჭმელი, რაც კი ოდესს გამისინჯა. ცუდად გადაძლილი იყო. ძალიან ცუდად. აი, ვერც გადავყვა. ქათამი იყო ლავაში და ესე ჭამდი დაძინძილი, ხო, აი ეს. დაძინძილი. როგორ ჩავ მას. ყველაზე ცუდი გემოქონდა. და რაც მახსენდება, კიდე აი მაგალითად სოფოხალოშის გამომცხარი კურდღელი კარტოფილი. კარგი იყო ე? აი ძალიან კარგი. დარეკე სოფოსთან. კურდღელი. შენ გაიჭი. ის ხუბული ჩასასწორი. მომა ნერწყვი გაიჭი. რაღაცა შოქშია, ხო? დათო. მე ჯერ ის ვერ მომინელე ქათამი. ეგეთი ცუდი ვერ იქნებოდა. დამერწუნე რა იყო. შენი მეუღლე როცა იყო ჩვენთან სტუმრად, დაიჩივლა რომ შეერი ვარ ფაქტიურად. ანაკომისუბებზე ვარო ესე ქნათ, ხო? იცი რა, არ ვიცი, ვერ გეტყვი რა სახში ვაგებიბრება ესე კეთებს, მაგრამ ძალიან იშვიათად მაინც რაღაცებს ვაკეთ. მე თვითონაც სულ შეერი ვარ. მე ხაც შეერი. რატო? მიხვდი ის იმედი აღარ უნდა კონდეს. ვინ მომით? რაღაცა მაქვს მოტანილი, სალომეს უთხარი გადამალო. მოიტანე. რა? მე შევჭამდი. მართლა. თქვენთვის კეთებ არ გიყვართ? რაღაცა გაიკეთოთ, შეჭამოთ. პრინციპში ამის დრო არ მოგს ხოლმე. და ვიძახებ. კი. ესეც არის, კი.
და იმ გამოძახებულს არა შევ ცოტა დრესინგი არ მომწონს რა თქმა უნდა ზუსტად ისე კურიერს ისკავთ ხო არა არა რეკავს ყველას იცნობს ამ კულინარიო ყველა ვინც კი ყავდა მზარეული და საერთოდ საჭმელთან კავშირში ადამიანი ყველას თან იძახის რომ ჯარის მზარეულია მე მეოთხე თან იქ ან შეა საუბარი კონსერვები გახსოვს ალბათ ვერ ვიცი რეაქცია ისეთი მისცა რამდენიმე ხლაც მაგ როგორ არ მახსოვს ყველაზე გემრიელი ყველაზე გემრიელი რა რაზე არ ლაპარაკი ტაუტიანი დუშონკა ქვია აი კი კი ეჩავს მეც მეორე მქონდა ხო მაგრამ ჯარში იყო დიდი ისინი რა დიდი ბანკები მქონდა ბანკასები 800-იანები ვარ კივა კილები ამ კიმაში რა ქვია ბიზნესში რა არის მთავარი აი ხო ყველა ბიზნეს რაღაცა აქვს და აი ამ სტუმრისთვის კომფორტის შექმნა ეს არის დაწყებული სანამ გასინჯოს სტუმრის საკვებს ეს არის დაწყებული იმ ვიზუალით რა ვიზუალში ხვდები მე ის კამის სიმაღლე არგონომია ძალიან მნიშვნელოვანი გასტრონომიაში კიდე ზოგადად არსებობისთვის შემთთვის რომ რამდენად აი ეს კამერა აი ამ სიმაღლეა ეს ესეთი უნდა იყოს როგორც კი ეს დაუშვათ 2 სანტიმეტრი დაბალია შენ ამას ვერ ხვდები მომხმარებელი მაგრამ რაღაცა დისკომფორტი გაქვს და შეიძლება წელში მოგიწევს გამართვა რომ ეს აციო და ეს საჭმელზე არის დამოკიდებული მაგათაც მიჩნეულია რომ ტრადიციულად ქართველები რაღაც სამფეხა დაბალ სკამებზე ჩვენ როდ ჭამდით ჩვენ რა გვაქვს ხდებოდით აი იცი რა მაგრამ რო გიცხა რაღაც ესე ქართველებს ზოგადად ესეთი ჭამის კულტურა გვაქვს თქო არ გვაქვს რა ჭამის კულტურა იმიტომ რომ არ გვაქვს ჯერ მოწოდების ფორმა მე ხარ ჯერ ტრადიციული სუფრები რო აიღო ნუ აი მწვანილზე ბაჟედებს მე იმაზე შეება გოჭი იდოს მე ხაჭაპური იყოს და მე ვიღახალი მოდა ამას გადავდებ რა ყველზე და გადავდო იქ ჩათილო ნუ ანუ ეს კომფორტი ჩვენ არ გვაქვს ნუ დღესდღეობით რაღაცნაირად მაინც შემოდის და რაღაცა სეტ მენიუები ხდება რაღაც თუნდაც ქართულ გასტრონომიაში ისიც არა გვაქვს რა იმის ისტორია მაინდამაინც კოუზი ჩანგალი დანა ესენი რომელი ავიღო ნისკერ რომ იყო ეს სათი დაუთ მაინც რომ ვიფიქრო არა აი შუიდან იღებ ჩვენ მოხვდით ერთ მან თავარია რომ იქიდან არ დაიწყო ერთ გამაზიდანო დაიწყო გარედან უნდა დაიწყო ხო ნუ მოყვები ეს ოღონ იმათმაც ესე უნდა დაიწყონ თორე შეიძლება ხო ჩვენ მოხვდით ერთ ღონისძიებაზე და და იმპერატორის დღე ხო არის? არა, ძალიან ბევრი ჩანგალი და დანა იყო. ე, რომ მივედით? 1-2 ხელსაწყო არც მეცნო. რამე კლუჩი ხო არის? ვერაფერს ვერ მიხვდით, უნდა ჩავარჭო თუ უნდა მეჭიროს. რომ მივედით ეს ხელსაწყოები რო ნახე, ვიფიქრე რომ ალბათ ვიღაცას ოპერაცია. და ყელთათი მაიყო. ხო, რაღაცა ვიფიქრე, ეხლა გამიკეთებენ და აქ ვიღაცა გვეკნა. ძალიან ბევრი ჭიქები. ხო და ეგ უნდა ვთქვათ, ჭიქებიც ძალიან ბევრი იყო და ამას შეეშალ და სხვისი ჭიქა აიღო. თავისი ხუთი ხო ხო. ვერც მივხვდნენ ისინი. და რა რამი თვით მაგ საღამოზე. აი როგორი საჭმელი ჭამთ? იცი, აი ცოტა როა და რო არიცი, უნდა ჭამო თუ უნდა უყურო, ხო და ამას არ ეყო. და პიცის გამოძახებას აპირებ. იქვე. იქო, ოღონ ძალიან ისეთი შოუ. კულინარიის დღესასწაული იყო. კულინარიის ქალღმერთი არსებობს? კი როგორ არის? იქ იყო. საფროკლო შემოდის და პიცა. რაღაცა ჩაკაპული მოიტანეს იმაში რა ქვია. ალა პულვილიზატორში. ისე უნდა აგეს. აი როარი. ახადოვნო. რა აი ისე იყო, თქვათ, იმის ჭიქაში ნაყინის. არა, ნაყინის არა. მარტინის. მარტინის ჭიქით მოიტანეს ხაში. და ესე იყო რაღაცა ხორჩლიკი და ჩლიკი და ჩლიკი და პირსახეთი. პირსახეთი გადმოფერა. პირსახეთი იყო ესე ჩაჭრილი და ჩამოდეს ხოლმე და რაღაცა ქალი რო იყო შემოხვეული. მალი ჩლიკში კბილის ის იყო ჯოხი ჩარჭობილი. არა, ეგ არ იყო, მაგრამ ნუ რაღაც სოუს ტოლმა. ტოლმა მოიდანს და ესე მიუჭამდა. ერთმანეთს და რაღაცა შევსვით. შევსვით თოლმა. აი, ეგეთი რაღაცები. უჭამდებერ ჩავიდა, აქ შეისრუტა ყველაფერი. ხო და მაგით ეხლა შეისრუტა დანახვით გაკრა. ხარბათ რო შეხო. და ეს ესეთი კულინარია, ანუ აი, რასაც ესენი ყვებიან ახლა. ეგ უფრო
მცირე არ ამართლებს მაინც რა ეს მოლეკულური სამზარეულო არ ამართლებს პირმა თუ არ აღიქვა სწორად ის პროდუქტი ეხლა ჟელატინის სახით რამდენიც არ უნდა მაჭამო ნიგვზიანი ხარჩო ნუ აი ერთხელ გავსინჯავ მაგრამ ვსო მე იმით ვერ გავწები და ვერ ფსიქოლოგიურად ვერ დავნაყოფე ნორმალური ადამიანი ყოფილი საჭველი უნდა გეზილებოდეს პირს. კი, შენ გენაცვალე. უნდა დაისხა. და ის ჩანგალიც არ არის საჭირო. ეს უნდა ხელი მოკიდო და მე თითები გაისლაკო. აუ, კარტოფილი შეცვალე, კარტოფილის ბოლოს აიქნეს ის. ხელი წარმოა. კარგი. მოდი გადავიდეთ ჩვენი გადაცემის ეს მესამე ნაწილზე. ეს არის ხოლმე რაღაც მოფიქრებული თემატურად შეჯიბრიან თამაშები, რომელსაც ვიფიქრებთ ხოლმე, თემატურად შევარჩიეთ ტორტი. და რადგან ხვალ უწევს იკოს დაბადების დღე, ამიტომ დაბადების დღისთვის, ამიტომ დაბადების დღისთვის მოსამზადებელ ტორტზე გვინდა რომ გავაკეთოთ კონკურსი, სადაც ჩვენ მივიღებთ მონაწილეობას არაპროფესიონალები და 1-4 თანგის მზარეული. მაგრამ არ მგონია ჯარში ტორტი გაეკეთებინა. ხო, მე არა ვარ ის აბედებს მე კონდიტერი. ხო, მაგრამ რაღაც საფუძვლები გექნება გავლენა. არა, არა, არა. გენერლის სოლის დაბადების დღეზე არაფერი გაკეთებს. რაღაც ისტორიები რა იყო. ანუ აქ ფაქტობრივად ფორა არ ამაკ. და მოკლედ ჩვენ გვექნება რაღაც ინგრედიენტები, კრემი, რაღაც ინგრედიენტები და ამით ჩვენ უნდა დავამზადოთ ტორტი და მე შენ უნდა შეგვიფასო უკვე და გამარჯვებული გამოვალი. კი ბატონო. მოკლედ თელი არცი არის იმაში რომ მხოლოდ ვიზუალურად ვაფასებთ და შინაარსი. რაღაც კონცეფცია უნდა მოიფიქროს ყველამ და იმითი უნდა დრო გაქვთ რამე და არა აი შენ ხარ პროფესიონალი ჟიური და რაღაც დრო უნდა მოგცეთ თორე ამის შემოქმედებას რა გააჩერეთ ნუ ხა რასაც უყურებ ალბათ მაქსიმუმ 15 წუთში თავისი კრეატივით უნდა მოასწროთ 15 წუთში კი კაცო გამოცხობით 15 წუთში თუ კიდე შევჭამ და და ესე უნდა უქნათ? კი, მე როგორც ვიცი, ცოტა ის ჭირდება. დრო ჩაირთო. ა, ჩაირთო, ჩაირთო. გიორგი, მიდი. კონცეფცია არის მოსაფიქრებელი რა თქმა უნდა. ჩემი კრემი არ წყდება. ესე რო დავდოთ. სხვათაშორის ყველაზე სუფთად მე ვმუშაობ და იკო და ირაკლი. მე როგორ და განამცხადა ეს ზუდი სახელწია აი რაღაცა ესეთი როგორ და ეს არის ბოლო შტრიხი რა სო ჩემს ბავშვობაში იყო ეგეთი მორთული ტორტები მახსოვს ის კაკავონ რო გააკეთა ხო ხო ეს არის ერთი ორი თვისი ნაჭამიც მოგიჭრით არა არ მინდა იყოს და არ მიყვარს თორკი და შემატელის. მოურჩით? კი. უკვე რა რა ჩემი? კი. დავითვალო? ესე იგი, ჩემი ტორტი. ტორტი ხმამა გაგინათ. რევანგა, ეს ყველაფერს ყველაფერს შეგიძლია უცხო. წარმოადგენს სვანურ ქუდს. ხო, ესე ხო. ეს რა გამოცხება ხო, გამოქდება. ეს გამომცხარია, გიორგი. გამომცხარია. არა, ნუ რაღაც არაფერი. მოიცა მოდი აი კამერებს ასე დავანახო. ეს მორთავენ მე რეცხება? აი. მორთულებში აქვს ახლა გამოდის მორთული. ო რა, ეს სვანური ქუდი არის კონცეფცია. უკეთესი იქნებოდა ეს ცოტა მუქი იყოს სვანური ქუდის ფერში დაჯდეს და საზაფხულოა. საზაფხულო და ნებისმიერი სვანის დაბადების დღეზე არ შეგცხვება რომ მიეტანო 1-15 წუთი არ შეგცხვება. სხვა თემაზე გადავა საუბარი. მადლობთ. ჩემი ტორტი არის ლოთი მეფე. რატო ლოთი? ხო, რატო ლოთი. რატო არა დაიწყოთ აქედან. წითელი ცხვირი აქვს. სმელი, სმელი მეფე არის. როდეს ნეგურაჩკას თავი აქვს. დედის მხრიდან. ენათესავება. ის რა შეიძლება? თქვენ ტორტსქვია კაცური სიყვარული ნახე. აუ. კონცეპტუალურად. ეს არის ჩვენი გადაცემა. ეს ვარ ეს ხარ შეცტუმარი. ეს ვარ მე ყვითელი, ეს კაკაბაძე, ეს ის ეს ჯანელა ცოტა დავაწვევი ჩალტენიში. აი ეს. და ეს არის აი ამ
კაცებიდან აღმოგლეჯილი გული, რომელიც ცალკე სიყვარულად ანთია. სანთებელა მომეცით ახლა, ბათქვან. აი ეს. რაღაცა ძალიან არ მომწონს ეს. აჰა. აცული სიყვარული და გუანთებული. ხა ეს არის. ისე ლოტნეფეს მივაწერე. გაცილებით დაცურა. აი ეს. აჰა. და ეს არის რაღაცა. ახე ყველა მხრიდან შეგიძლია ნახო. აქედანც უნდა აკეთო. აქედან მე არიბუთქოს. ეს იწვის ნეტა? მარკნა ეხა. კაი. აი ეს არის ჩვენი გავიგეთ კონცეფცია. აი მოატრეა თორე იყრი ამ იმებს ნახო. ხო და ეს სიყვარული ვერტიკალური და თანაცუმ ბრუნა. ბრუნა ნაწილია ამ იმის პერფორმანსი. შოუ, შოუ. ანუ ეს თვითონ ის პარტია. ეს არის ტორტი რომელსაც არჭა უბრალოდ აბრუნებ. პერფორმანსი. ჩემი ტორტი არის არავითარი კონცეფცია რა პირდაპირ ხუთი ლარი. მე ვარ საქმიანი ადამიანი. არავითარი კონცეფცია რომანტიკა ხუთი ლარი გადაიხადე წაიღეთ ვისაც რეალიზაციაზე ახალია დღევანდელი არის ეხლა გამოვა დღევანდელია წლებს არ ამოაცილით ან დაამატებს თქვენი იმის მიხედვით რა კი 110 წლის ადამიანს დეპუტატი რომ მეუტანს ხოლმე უპატრონო ხუთს დეპუტატი და ის საერთოდ შეიძლება ძახი რომ ხელდამშვენებული მივი ეგეთი ზერ კოდირებული სახელი დეპუტატის ტორტი შეგვიძლია დავარქვა დეპუტატის თორ მე მაინც მინიმალიზმისგან გადავიხრებოდი და ჯანელამ ლოტი მეფე არა ანუ სვანური კუდი რა თქმა უნდა იმიტომ სვანური კუდი არის ხედვა პირდაპირ აქ რაღაცა ეს არის სვანური კუდი ხედვა და ლოტი მეფე არ არის ხედვა ლოტი მეფე არ ვიცი არავის ნახი არ ყავს და სვანური კუდი ყველამ ვიცი ანუ გამარჯვებული სანამ ჩვენ აქ დავოდით იმან ჭამა და გულის ნაწილი შეჭამა. იმ კაცურის სიყვარულის ნაწილი. ეს იმიტომ ამოუჭერი რომ არ დაეთყოს. კარგი ხარ დათო. კაი, ეს პირველ ადგილზე გავიდა, მაგრამ დანარჩენი? ხო. ა სხვა საპრიზო ადგილები? თქვენც რომ დაერიოთ ერთმანეთს. გამარჯვებული გადაწყვა. მეორე ადგილი? მეორე ადგილი ალბათ დეპუტატის ტორტი. დეპუტატის ტორტი. დეპუტატის ტორტი მარტო კონცეფცია. უკვე მაყუთი ჩანს. უკვე ჩანს რა იხდის. ანუ ლოთი მეფე და მამაკაცური სიყვარული დაეჯა. დაბადების დღე აქვს. და მამაკაცური სიყვარულს მოაგებინე გეთქვა. მესამე და ყველაზე მნიშვნელოვანი ადგილი ვინ აიღო? თქვენ ლოთი მეფე. მიგოთ. აი, ახე, ხედა. ხედა. პირველ ორ ადგილზე აპლოდისმენტები არ იყო. ხვალ არის იყოს დაბადების დღე, ხუთ ლარად ვიცი მაგარიტო. დავითრიო და აუტანო. თუმცა განა გაყიდა აუცილებლად იყო. აი ესე პროფესიონალები ვართ იმ ადგილების იმების გარეშე ხო? მედლების გარეშე პროფესიონალები. კაი, იმას თანრიგი ხوار ჩამოვაკლო. ბოლოსე ქავი ეკონომისტმა მოუგო იმ კულინარიაში. მე არა ვარ ძმაო, გითხარი, ამის სპეციალისტი. დიდი მადლობა დღეს რომ მიყავით ჩვენთან სტუმრად. მადლობა თქვენ. წარმატებებს გისურვებთ ახალ სეზონში. ჩვენ ერთი კვირით გემში დავით, ზუსტად ერთ კვირაში საქართველოს პირველი არხის ეთერში კვლავ კაცები იქნება ეთერში.